კენკროვანი კულტურების უეკლო მაყვლისა და ჟოლოს წარმოება. ნიადაგის მომზადება ბაღის გასაშენებლად. კენკროვანი კულტურების სამედისათვის შერჩეული ნიადაგი უნდა აკმაყოფილებდეს შემდეგ მოთხოვნებს. იყოს კარგი წყალგამტარი, ნაყოფიერი, კარგი სტრუქტურის, ხვიერი, ჰაერის კარგი შეღწევადი, კარგად განათებული ადგილი, სარწყავით უზრუნველყოფილი ნიადაგის არეს რეაქცია სასურველია იყოს 6.9 და 6.8. საჭიროა ჩატარდეს ნიადაგის ანალიზი ნაყოფიერებაზე და ნემატოდების გავრცელებაზე. ეს უკანასკნელი აუცილებელია იმისათვის, რომ თავი დავიზღუდოთ მცენარის ფესტას სისტემაზე არ განვითარდეს ნემატოდები. ნერგის დიდი რაოდენობის წარმოებისათვის დამატებით საჭიროა მარტივი ტიპის ორანჟერია ან ჩვეულებრივი სათბური. სანერგისათვის ნიადაგის მომზადება სულ მცირე 6 თვით ადრე უნდა დაიწყოს. პირველ რიგში საჭიროა სარეველა და მცენარეების კონტროლი, განსაკუთრებით მრავალწლიანი ფესვიანი სარეველების, მათი კონტროლი ნიადაგის სისტემატური გასუფთავებით ან ჰერბიციდების გამოყენებით უნდა განხორციელდეს. ფესვიანი სარეველები ხელს უშლის კალმების დაფესიანებას და ნერგის და განვითარებას. კონტროლი ხორციელდება მექანიკური წესით, ესეც მექანიკური წესი არის, ან კიდევ ჰერბიციდების გამოყენებით. ასე რა ხდება, როდესაც უკვე სარეველას სიმაღლე დაახლოებით სადღაც 5-დან 10 სანტიმეტრს მიაღწევს, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვაქვს ან სელექციური ჰერბიციდი, ან კიდევ ტოტალური მოსტომის ჰერბიციდი, რომელიც მთლიანობაში ნიადაგს ასუფთავებს არასასურველი სარეველებისაგან. საბოლოო ჯამში, როდესაც ეს პროცედურები დამთავრდება, საბოლოო ჯამში უკვე ვღებულობთ, შემდეგ ხდება ნიადაგის მოსწორება, კვლავ კიდევ ერთხელ კარგად გაფხვიერება, დარგვამდე, ნერგის და კალმების დაფესვიანი, კიდევ ერთხელ ხდება ნიადაგის გაფხვიერება და დასარგავი კვლევის მოწყობა. აი ეს პროცედურა ზუსტად ამ დასარგავი კვლევის მოწყობას, აი ესე კი ასეთ უნდა იყოს ნიადაგი. არ უნდა დაგვავიწყდეს, ნიადაგის ანალიზთან ერთად გაკეთდეს სარწყავი წყლის ანალიზი. რადგანაც ბევრ შემთხვევაში იხმარება არტეზიული წყლები, რომელიც ხშირ შემთხვევაში მეტი მარილებით გამოირჩევა. რადა ამ შემთხვევაში სარწყავ წყალს გადამწყვეტ მნიშვნელობა აქვს. ნიადაგის ნაყოფიერების მიხედვით მოხდება ორგანული გადამწვარი ნაკელი, კომპოსტი, ბიოჰუმუსი და მინერალური სასუქების შეტანა. სასუქების შეტანის შემდეგ ნიადაგი მოიხსნება 28-32 სანტიმეტრის სიღრმეზე, ან მცირე ფართობზე შესაძლოა მისი გადაბარვა. ეს პროცედურა კალმების ან ნერგების დარგვამდე სულ მცირე 5-6 თვით ადრე უნდა მოხდეს. ნიადაგის დამუშავების პროცედურა ითვალისწინებს მის გაფხვიერებას, გასწორებას, სარეველა მცენარეების ფესვის ანარჩევასთან გასუფთავებას და სხვა პროცედურებს. კალმების ან ნერგების დარგვის წინ 1-2 დღით ადრე ან დარგვის დღეს კიდევ ერთხელ საჭიროა ნიადაგის ფოცხის გაფხვიერება. ყოველივე ამის შემდეგ მოხდება სანერგის დაგეგმა. რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ერთმანეთისაგან 1 ან 1.5 ან 1.2 მეტრის დაშორებით ეს დამოკიდებულია ფერმერის ნებასურვილზე. მოინიშნება კალმების ან ნერგების დასარგავი კვლევი და გაკეთება 5-7 სანტიმეტრის სიმაღლის ბაზოები. ეს საშუალებას მოგცემს მცირე მექანიზაციის გამოყენებით ვეგეტაციის პერიოდში მოვახდინოთ რიხტაშორისების დამუშავება, კალმების ან ნერგების შემაღლებულ ბაზოებზე დარგვისას კი ბაზოში იქნება ფესვების წარმოქმნისა და ზრდისათვის ოპტიმალური პირობები. ტენიანობა, აერაცია და მაღლის ფესთა სისტემა ნიადაგის ღრმა ფენაში ვერ ვითარდება. არ ვითარდება ყოველთვის, მას აქვს უბრალოდ ჰორიზონტალური ფესთა სისტემა, მაგრამ შესაძლებელია მოხდეს დიდი ნალექების დროს მოხდეს ნიადაგის ზედაპირზე წყლის დადგომა. ან კიდევ შესაძლოა ზოგიერთ ნიადაგზე გრუნტის წყალი 1 მეტრზე მაღლა იყოს ზემოთ. ამ შემთხვევაში აუცილებლად საჭიროა წარმოადგენს დრენაჟის გაკეთება ნაკვეთიდან ზედმეტი ტენის გაყვანის მიზნით. სადრენაჟო კვლევი კეთდება
ნიადაგის ეს დამოკიდება ნიადაგის რელიეფზე, დამოკიდებულია მის დახრილობაზე, დამოკიდებულია წყლის დგომის სიმაღლეზე. შესაძლებელია დრენაჟის გაკეთდეს სადღაც 25-30, შეიძლება 50 სანტიმეტრის სიგრძის სადრენაჟო კვლები, ჭაბი წყალი ამ სადრენაჟო კვლებით შეიკრიბება და სადრენაჟო კლებიდან მოხდება შემდეგ წყლის ნაყოფი. ჟოლოსა და მაყურის აგროტექნიკაში მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ნიადაგის მუჭირება. მუჭირება საშუალებას იძლევა ვაკონტროლოთ ნიადაგის ტენიანობა, ვაკონტროლოთ სარეველა ბალახევის განვითარება. ამ შემთხვევაში მუჭირება საშუალებას იძლევა კიდევ უფრო შევამციროთ წყლის მიწოდების რაოდენობა, იმიტომ რომ თვითონ როდესაც ჩვენ წვეთოვანი ბორცვით ვაზრებთ მცენარის წყლის რაოდენობას, ნიადაგში არსებული ტენი მხოლოდ იხარჯება მცენარე ხარჯავს თავისი ასიმილაციის პროცესისათვის. ასე რომ ტენის კარგვა ნიადაგიდან ამ შემთხვევაში გამორიცხულია. ესე მინისი თქვა მინდა, რომ ნიადაგიდან ერთი არის თვითონ მცენარის ფოთლების წყლის აორთქლება და მეორე ნიადაგიდან წყლის აორთქლება. როდესაც ჩვენ დავუშვათ გამომჩირება საშუალებას იძლევა ნიადაგიდან წყლის აორთქლების საკითხი მინიმუმად იქნას დაყვანილი. რა შეიძლება გამოვიყოთ მურჩად შეიძლება გამოვიყოთ ესე იგი ტორფი, კარგად დახუსტვა ასევე ტორფი, გადამწვარი ორგანული მასალა ნაკელი, ნამჯა შეიძლება გამოვიყოთ, პოეთრის ფირი. სხვა მეთოდები არსებობს, მაგრამ წარმოებაში დიდ ფართობზე გამოიყენება ეგრეთ წოდებული პოლიეთილენის ფირი. ნებისმიერი მასალით როგორც ორგანიზმის არაორგანული მუჭირება თქუნა სარეველებს იცავს ნიადაგის ჭარბი ტენის აორთქლებისაგან არეგულირებს ესე სითბო რეჟიმს. მცენარის ფესვებთან შექმნილი ტენიანი გარემო ხელს უწყობს მცენარის ზრდას, ზამთარში კი უკეთ ენარჩუნებს ესე იგი ნიადაგში ტემპერატურულ რეჟიმს. ნამჯის გამოყენება შეიძლება, პოეთრის ფირის გამოყენება შეიძლება, ტორფის გამოყენება შეიძლება, სხვა ორგანული მასის გამოყენება შესაძლოა, იგივე კომპოსტის გამოყენება შესაძლებელია მურჩად. მაგრამ ძირითადად წარმოებაში მაინც იყენებს ჩვენ იყენებს ფერმერი ნიადაგის ეს დამუჭრას პოეთრის ფირით. აი გაკეთებული არის ეგრეთ წოდებული შემაღლებული კვლები, ბაზოები, მასზე გადაფარებული არის მურჩი, იქთაშორის მანძილი ჩვეულებრივად რჩება და მურჩზე ზედ ირგვება დავგავ ჩვენ მცენარე მასალად ჟოლოს ან მაყვას. მართალია რიქთაშორის მანძილი მურჩის გარეშეა დატოვებული. მურჩი დაფარებულია მხოლოდ მცენართა რიქთაშორის მანძილებში, რიქთაშორისებში. აი ზუსტად აქ ეს ძალიან დიდი ეფექტით გამოირჩევა, იმიტომ რომ აი ამ შემთხვევაში სარეველის განვითარება საერთოდ მინიმალურია, არანაირი ხელისშეწირვა სამუშაო არ ტარდება, რაც ეკონომიკურად მეტად მომგებიანს ხდის აი ამ ღონისძიებას.